მეგი გვენეტაძე, მხატვარი, ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონო მეგი, დიდი მადლობა მოგზანებისთვის და მადლობა თქვენი ნამუშევრებისთვის, რომლებიც მოიტანეთ ჩვენი მაყურებლისთვის და ჩვენთვის. მართლა ძალიან ლამაზი ფერებია და თქვენი სულიერი განწყობაც ბუნებრივად იხატება და ჩანს თქვენს ნამუშევრებზე. მინდა გთხოვოთ, რომ ცოტა უფრო უკან დაუბრუნდეთ და დავიწყოთ თქვენი შემოქმედებიდან. ვიცით, რომ რაღაც პერიოდები იყო, როგორც მხატვრობის ცხოვრებაში არის ხოლმე, და ეს პერიოდები გავიხსენოთ და შემდეგ უკვე დღევანდელობამდეც მოვდით. ათწლიანი პაუზა მქონდა. სხვა სტილში ვხატავდი აბსოლუტურად, მასტეხილით, უფუნჯოთ და ზეთის საღებავებში. Და შემდეგ აი ამ 10 წლის მერე რაღაც არ ვიცი, ინტერნეტმა იმოქმედა თუ რა, მასზე რა წარმოდგენა არ მაქვს და გადავედი სულ სხვა, აბსოლუტურად სხვა სტილზე. ეს არის გრაფიკა, დეკორატიული გრაფიკა არის, იხატება ქაღალდზე და შერეული ტექნიკით. 5 წელია ინტენსიურად მუშაობ. შეიძლება ეს ემოცია რაც დაგროვილი იყო ამ ათის განმავლობაში უკვე ვერ გაჩნდა და ისევ გადმოვიდა ფერებით თქვენი განწყობა და თქვენი სულიერ სამყარო. მივაგენი იმას იმ საღებავებს, იმ სტილს, რაც ჩემი ყოფილა და არ ვიცოდი აქამდე და იმის მერე ასე ვხატავ ინტენსიურად ყოველ დღე. შემოქმედებითი პაუზის შემდეგ, როგორც თქვენ ბძანე წეღან, შეიქმნა წვიმის თოჯინა, რომელიც ჩვენ სტუდიაში სტუმრად არის და მოდი აქედან დავიწყოთ, აი წვიმის თოჯინის ისტორია მოუყვეთ და მე გადავიდეთ ამ. წვიმის თოჯინიდან დაიწყო ყველაფერი, ეს მეორე ეტაპი. იმიტომ რომ ძველი საღებავები შემხვდა სახში, რომელიც შემეცოდა გადასაყრელად, ავიღე ძველი ტილო და რაც მქონდა ეს საღებავები შემორჩენილი დავხატე აი ასეთი კომპოზიცია. თევზის დაუჭერია. წვიმის თოჯინას. კი. დავხატე ასეთი კომპოზიცია, რომ დავდე შემდეგ ინტერნეტში და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. რაც კიდევ ერთი სტიმული იყო ძალიან შემოქმედებისთვის და დასაწყისისთვის ხელახლა. კი, ხალხმა მომცა ეს სტიმული და იმის მერე აი ასე, ოღონდ უბრალოდ ეს სხვა საღებავებია, ეს არის ზეთის საღებავებში შესრულებული და მე რატომღაც გადავწყვიტე წყლის საღებავებით. გუაში აკვარელი კიდე არის რაღაცები, ეს ვერ დავასახელებ რით უნდა. კი ბატონო, ყველაზე კომფორტული მაინც რომელია თქვენთვის, როგორც მხატვრისთვის? რამდენი მეც არის თქვენ ხა უკვე სხვა. ეს ბოლოს რასაც ვაკეთებ ძალიან სიამოვნებს. მოკეთ არაჩვეულებრივია, მე მომწონს. ქალბატონო, მე ჩვენ ყოველთვის ვეკითხებით ხოლმე და მაინტერესებს თქვენი აზრი ბუნებრივია მხატვრისთვის, როგორც ხელოვანისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ გქონდეთ თქვენი ინდივიდუალური სტილი, რომ არ გავდეს და უშეთ სხვის ნამუშევრებს და ამ ის პერიოდები, რომელიც თქვენ შემოქმედებაში იყო. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს თუ ესე ვინმე ხატავს, არ ხატავს, არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა. თავარია რომ მე მის გადმოცემა შემიძლია აი ამ ტექნიკით. არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის ამ სტილს საერთოდ. რა შეიძლება გამოფენებს თუ გქონიათ პერსონალური გამოფენა, თქვათ განსაკუთრებით მრავალფეროვანია თქვენი შემოქმედება. კი, მაგრამ ეს ძალიან ხშირად არა, იმიტომ რომ ვერ ვაგროვებ ნამუშევრებს, დიდი ხანი უნდები ამ ნახატების შესრულებას თვე ზოგს ერთი თვე ჭირდება, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ესეთი ტექნიკით არის შესრულებული, რომ მასშტაბური ნამუშევრებია, ეს არ არის მცირე ზომის ისეთი, რომ საშუალო ზომა არის, დიდ მასშტაბებზე ვერ გადავალ, ფიზიკურად არ გამოდის ფორმატზე ამდენი ამხელა ნახატის და ნამუშევრება. და ამიტომ მაქვს ცოტა გამოფენა გაკეთებული, ისე ჯგუფურში ვიღებ მონაწილეობას. ფაქტობრივად ფარგლებს გარეთ თუ ერთად ერთხელ ვიყავი სომხეთში საერთაშორისო ფესტივალი იყო ასეთი, ერთი ორი კვირით წასული, დანარჩენი სხვა ქვეყნებში არ ვარ ჯერ ნაკვები. კაპიტანო, მე ჩვენთან არის სტუდიაში გიტარა, რომელიც თქვენ მოიტანეთ, თქვენი მოხატული გიტარა და ამ წეღან ამბობთ, რომ პიანინოც მაქვს მოხატული. კი. ამ შესახებ კითხავ. ტოჭელი, ავეჯი, პიანინო, ყველაფერის მოხატული, მივაგენი ისეთ საღებავს, რომელთაც ყველაფერზე იხატება აბსოლუტურად. და მე უბრალოდ მომწონს გალალამაზე დეკორატიული ამით დაკვრა არ შეიძლება. ეს მინდოდა მეკითხა ზუსტად, ამას მხოლოდ დეკორაციის საკითხია. ეს ჩემი გიტარა არის ესეთი დეკორატიული, თორე ის შეიძლება მოხატვა ჩოულებრივი ნამდვილი გიტარის. და ამას ფერი და რაღაც უკვე პრობლემა არ იქნება, ხო? ჩოულო თუ გამოიყენო. არა, არ იქნება პრობლემა, არანაირი, აბსოლუტურად. რა შეიძლება ორნამენტებს, ესეც ფანტაზიის არ ვიცი, საითოს ფოთის თვითონ არ ვიცი, მეხატება ეს. წარმოდგენა არ მაქვს. საიდან მოდის? თვითონ აი წერტილით ვიწყებ და მერე გრძელდება კომპოზიცია და სრულდება კიდევაც. თავიდან გიტარა დაიწყეთ თუ პიანინო საინტერესო? გიტარა მაქვს ერთი კიდე მოხატული. ვიოლინო მაქვს მოხატული. ფეხსაცმელები, ტანსაცმელები, ჩანთა, აგერ ჩუჭელი. ყველაფერს ხატავს. ყველაფერს ხატავს. უბრალოდ სხვადასხვა ტექნოლოგია არის. აი ამას როგორ მიაგენთ ამ სხვადასხვა ტექნოლოგიას? ძალიან აი რთულად აკეთებს. გათენებული ბევრი ხამე და ძალიან ნაწვალები ვარ მოკლედ.
მაგრამ სასიამოვნოდ. Მე ვიცი რომ თქვა, ვისაც გაუჩნდება სურვილი რომ შეიძინოს ესეთი დეკორატიული ნივთები, ამის საშუალებაც აქვს და სოციალურ ქსელში არის გვერდი მეგი არტი, ასე ქვია. ჩემი სამუშაო გვერდი არის. აი ხო ვინმე რომ მოვიდეს და მითხას რომ ამას ვიყიდი, მე არ მივყიდი, იმიტომ რომ ეს არის ნიმუში. მომიტანოს თავის გიტარა და კი ბატონო შეკვეთას მივიღებ და შევასრულებ. მეგი არტი არის Facebook-ზე ჩემი სამუშაო გვერდი. იქიდან უკავშირდები ხალხს, ისინიც მიკავშირდებიან. ის შეკვეთა იქნება მოსწავლე თუნდა მოწაფეთ მოსვლა თუ რა. Заган амбодит, რომ ეს მცირე ნამუშევრებია თქვენ შემოქმედების, იმიტომ რომ ვერ ვაგროვებ და ალბათ ეს ერთ-ერთი მიზეზიც არის, რომ ცირთად უკვე როდესაც ამას დატვირთვა აქვს ეს. ძალიან დიდი ხანი ჭირდება, ეს ჩემი ჰობია, ეს მოხატვა უბრალოდ. მოხატული თეფშები შესახებ ძალიან ლამაზი ორნამენტებია, მაგასაც კადრში ვხედავ. კი, მეც მომწონს. თანაც ფერები ისეთი. კი, აქ სიმეტრიების დაცვა არის ძალიან რთული, არ მაქვს არანაირი მინიშნება, არ მაქვს შაბლონი, ყველა თეფში იხატება ინდივიდუალურად. ანუ ერთნაირი არის ხატვა. თავიდან ესკიზი კეთდება თეფშზე? არა. ესკიზიც არ კეთდება. არა. ვერ ვაკეთებ. სხვანაირად გადადის მე. ზუსტად იგივეს ვერ ვაკეთებ. ამიტომ არის რომ არც ერთი არ გავს ერთმანეთს. ასეთი ერთნაირი არ არის. ეს საერთოდ ყოველს უჭირს ხოლმე ყოველ ხელოვანს რომ ერთნაირი გააკეთოს. ხო, ძალიან შეკვეთებით ძალიან. თან შემოქმედებითაც ალბათ მოსაწყენია ერთნაირი რაღაცა. კი, აი რამდენი თეფში მაგ თი 100-ზე მეტი მექნება დახატული, არც ერთი არ გავს ერთმანეთს. საინტერესო ხელწერა ჩანს, რომ ჩემი ამაა. ხელწერა ჩანს, ნამდვილად მე თვითონ შემხვდება ერთ-ერთი. ხა თქვენი ბრენდული ნიშანიც ქონიათ ხო თეფშებზე უკან? დავით ხელმოწერა. ხელმოწერა, რომელიც რჩება უკან. ბრენდული ცოტა მომაგალი ნათქვამია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოირჩევა ჩემი ნამუშევრები სხვა ნამუშევრებთან. გარდა სოციალური ქსელისა, ხომ არ გაქვთ თქვენი სალონი თქვა სადაც? არა. ამ ყველაფერს სახლში მუშაობთ? სახლი მაქვს ისე მოწყობილი, რომ სახელოსნოც არის და სალონიც, ანუ ვისაც დათვალიერება უნდა ან შეძენან რაღაც მოდიან სახში ჩემთან. კი ბატონო, სად შეიძლება მოვიდეთ თქვენთან მაგალითად თუ და დამიკავშირდეთ? ჯერ სოციალურ ქსელზე მოკავშირდეთ? სოციალურზე დამიკავშირდნენ და ასე მისამართს ვერ გამოვაცხადებ. ა, კი ბატონო, და ვისაც გაუჩნდება სურვილი, უკვე იქ მოგძებნიან და მე და იქ კონტაქტებიან. ან ვინმეს თუ უნდა რომ ვასწავლო ეს ყველაფერი, რასაც მე ვაკეთებ, არ არის საოცრებელი მხატვარი იყოს ან რაღაც ნიჭი კონდეს მხატვარი, თავარი კონდეს სურვილი ძალიან დიდი, რომ შეისწავლოს ეს, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ფიგურ, ძირითადად არის ფიგურებით ეს შექმნილი ყველაფერი და ფიგურატივით ვიწყებთ, აი მე რა შევხედავთ უკვე თუ აქვს მიდრეკილება რაღაც უფრო აკეთოს ესეთ ფილიგრანულ ნამუშევრები, იმას უკვე ვუწყებ პროფესიონალურ დონეზე მუშაობას. ანუ არ არის აუცილებელი რომ მხატვარი იყოს. ჩემი მოწაფე. და დღეისათვის რამდენი მოსწავლე გყავთ საინტერესო? იცით რა არის, ხან მოდიან, ხან მიდიან, არ ვიცი, ხა 10 მყავს, 10 მოწაფე. და ზოგი ვერ აკეთებს იმას, რასაც მე ვეუბნები და უშვებ, ანუ აზრი არა აქვს უბრალოდ თანხები იხადონ. არ არის ეს ძალიან ძვირისია მოვნებაც არ არის, მაგრამ საშუალო დონის. ანუ პირადად თქვენთვის რას ნიშნავს და უშუალოდ მოსწავლებთან ურთიერთობა, ბავშვებთან ურთიერთობა? ბავშვები არა, ბავშვებთან არ მესადინეობ მე პირიქით 15 წლიდან ზემოთ. კი, ბავშვებთან ვერ გააკეთებენ იმას, რასაც მე მოვითხოვ და არ შევიძლია, მინდა რომ კარგად ისწავლონ. ყველა ჩემი მოწაფე ნორმალურად ხატავს. მე რა თუ გაქვთ ხოლმე ეს კონტაქტები და როგორ არა, რაღაც გაჩვენოთ მაგალითად. რა თქმა უნდა, როგორ არა, კი, მეგობრობთ ჩვეულებრივად. ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ყველასთან. არავინ არ ყოფილა უკმაყოფილო, რა ვიცი. რა შეიძლება წეგან ახსენეთ საუბრისას ჯგუფური გამოფენები. აი ამ გამოფენებზე საზოგადოების ინტერესი და უშუალოდ თქვენთვის მხატვრისთვის რას ნიშნავს გამოფენის მოწყობა? მე სულ ამბობ ხოლმე რომ ეს არის რაღაც ალბათ მხატვრისთვის, იმიტომ რომ ჩემი გადასახედიდან რაღაც ჩემი ისენი მაქვს ხოლმე შეხედულებები. ალბათ ხელოვანისთვის ეს არის რაღაც სულიერი პროცესის, შემოქმედებითი პროცესის უკვე გარედან შეხედვა. იმას რასაც ამდენი ხანი სახელოსნო შეაკეთებ, მე უკვე გარედან უყურებ და თანამ ყოველფერთან ერთად ისმენ ალბათ სხვადასხვა აქტუალურობის შეხედულებს. შეფასებას. ხო, მაგრამ ჩემთვის საშინელი დისკომფორტი მოიტანა პირველმა გამოფენამ, აი არ ვიცი, სამი თვე საერთოდ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი, იმიტომ რომ ამდენი ხალხი, მაინც პერსონალური გამოფენა სხვა არის და ჯგუფური, ხო, 80 მხატვარი რო იღებს მონაწილეობას და ერთი ნახატი გაქვს მარტო გატანილი, ეს ისე არაფერი არ არის იმდენად. პერსონალოს უფრო შედეგი მოაქვს და უფრო კარგია, მაგრამ
ჩემთვის იყო რაღაცნაირად ძალიან დიდი დისკომფორტი. აი, გავგიშდი კიდევ და ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემს. ამიტომ უნდა გააკეთოთ ახლა პერსონალური. ვერაფერი ვერ გაპირიქით, ცუდად მოქმედებს ჩემზე, თორე ის კარგია, რომ მოდიან გაქედენ. ეს ემოცია მაინც ახლავს ამ ყველაფერს ხოლმე. ხო და აი ამ ემოციამ მომკლა საერთოდ. ვერაფერს ვერ სამითვევა, საერთოდ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი. თუმცა ძალიან დიდი წარმატება მომიტანა, გაიყიდა კიდევაც ძალიან უამრავი ნამუშევრები და დავრჩი შექებული ნახატოთ და აი ასე გამოწურული მოკლედ და ამიტომ სამითვე ვაღვიძინე. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი ჩადეთ თქვენ შემოქმედებაში და ეს ყოველთვის ჩანს, ამას დამთვალიერებელს ამჩნევს, არა, არ არის აუცილებელი კომფორტია. ხატვა საერთოდ ყველა მეუბნება რა როგორი აქვს, ну, რა ლამაზია და რა დადებითი ემოციებია და ასე, იმიტომ რომ როდესაც ხატავ, მაშინ ვარ ძალიან ბედნიერი. მოხატული კვერცხებს და კვერცხებიც არის ჩვენთან სტუდიაში. ამასთან კი, კვერცხები და ეხა სხვათა შორის შეკვეთა მაქვს ნაძვისხის სათამაშოებზე. უბრალოდ ის მზად არ იყო და ვერ წამოვიღე. ან საახალწლო მზადებას უკვე დაწყებულია თქვენს შემოქმედებით ლაბორატორიაში, ხო? მე მაინტერესებს გარდა იმისა, რაც ჩვენთან არის სტუდიაში, კიდევ რა მიმართულებით მუშაობთ ქავტონმე? მეტიებ უკვე. ხომ არა, ეს ხეთა ნაძვისხები აქვს ახლა. სხვათა შორის მინდა ეს მოხატულ თეფშებზე მაქვს საუბარი, მინდა რომ კერამიკაზე გამოწვით. ვისწავლო მოხატვა. სულ სხვა ტექნიკა აბსოლუტურად. ან სულ ზიების პროცესში ხართ. კი, კი. მაგრამ ასეთ დონეზე ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ არ მომცემ საღებავი არ მაძლევს საშუალებას და ამიტომ ვეპარები ჯერ. ძალიან სიფრთხილით უდგებით მე როგორც ხდები თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ნებისმიერ საქმეს, მაგრამ მე უკვე ჩდება ხოლმე რომ ვერ გააკეთებ კი რა საკმაოდ კარგად და აუცილებლად კარგი უნდა გამოვიდეს, ხო მოგეწონათ? ძალიან მომეწონა, ყველაფერი თითქმის ძალიან მომეწონა და განსაკუთრებით ეს ორნამენტები და თქო რომ თქვით რომ ეს ესკიზის გარეშე კეთდება, მე გავცემული. კი, ძალიან რთულია, მაგრამ აი მოწაფეებიც უკითხომ ასეთ დონეზე ჩვენ ვერ დავხატავთ, მაგრამ აი შედით არტზე, ჩემ არტზე და ნახავთ მოწაფეების ნამუშევრებს. ადამიანი, რომელსაც საერთოდ ფუნჯი არ ჭერია ხელში არასოდეს, თითქმის ასეთი დონის ნამუშევრები აქვს ჩემს მოსწავლეებს, იმიტომ რომ ისეთი პროგრამა მაქვს შემუშავებული, მე თვითონ ჩამოვაყალიბე რაღაც პროგრამა. პროგრამა შეიმუშავეთ ამ ყველაფერთან. იმიტომ რომ საჭიროა უბრალოდ, რომ შედეგი მიიღოს ადამიანმა, ეს პროგრამა უნდა გაიაროს და უკვე მომზადებულები ხატავენ ჩეულებრივად თეფშზე. ასე რომ პირდაპირ რა თქვენ რო ადგეთ ახლა და ხატოთ, შეუძლებელია, უნდა გაიაროთ რაღაცა ეტაპი აი ეს პროგრამა მე. თავიდან როგორ იწყებთ ხოლმე ქავტონ? აი ამ პროგრამას ეს როგორ დასაწყისი როგორია? რა არ გეტყვით. აბა ცოტა შეშინდება ხო ვიღაც ვინც მომადე დაფიქრდება გამომივა თუ არა. ძალიან მარტივია, ძალიან მათემატიკის როელში. ეს მოგამიჩნდა ხა სრული რომ მოვიდე და ნახო, იქნებ მათემატიკის როელში, უჯრებიან როელში ჩეულებრივად ვიწყებთ ნულიდან, ანუ ასე თქვია ამას, წრეებიდან და მე ეს წრე რთულდება, გადადის ორნამენტ და უფრო რთულდება. Ну, ფურცელზე როდესაც უკვე კარგად დახატავ ორნამენტს, აღარ არის გასაჭირი იმის, რომ ვეღარ გადაიხატო თეფშზე, ვთქვათ. ისინი უკვე მომზადებულები არიან. ეს არის უკვე ბოლო პროცესი, უკვე თეფშზე ფერით გადასვლა. მანამდე და წარმომიდგენია, გვაქვს გასავლელი ისე. როგორი შეგრძნება, როდესაც უკვე ხედავ ნამუშევარს, რომელიც ვთქვათ, გაიარეს ეტაპები ყველაფერი და აი მიაღწევთ ესე დონეს, რომ მიაღწევთ. ისე ხომ რა, აი ადამიანი, რომელიც მე არაფერი არ გამომივა, ესე უნიჭოა რაღაც და ბოლოს ხედავ რომ რაღაცას ხატას ასწავლს, ისე მიხარია, რომ რა ვიცი, იმიტომ რომ შედეგი არის და არ ვთამაშობთ. ამიტომ არ ვიღებ პატარა ბავშვებს სამეცადინოთ, იმიტომ რომ ვერ გააკეთებენ იმას. და მეც არ მინდა დრო დავხარჯო, ძალიან დიდი დრო მეხარჯება მოსწავლეზე. საერთოდ და ენერგია. ქავტონ მეგი, საინტერესოა თქვენ რის მიხედვით აფასებთ ხოლმე ნამუშევარს? არ თქვენსას არ გულისხმობ, просто შეხედავ თქვენ და ნებისმიერ ნამუშევარს. როგორ შრომატევადი, რაც უფრო შრომატევადი არის, ჩემსას ვაფასებ საერთოდ ძირითადი პრინციპი არის ჩემი შემოქმედების ხაზი და ფერი, იმიტომ რომ ძალიან გამართული ხაზი მაქვს, ძალიან პროპორციული და ფერი როგორც ხედავთ, მინდა უჭოველი. სხვა ამბობენ რომ ეს შემოქმედებით ეს ფერები ხო, ადამიანის ფსიქოლოგიაზე აისახება და აისახება როგორი განწყობა ქონდა მხატვარს, როგორი განწყობით ხატავს. როდესაც ვიწყებ ხატვას, სულ კარგი განწყობა მაქვს. და იმიტომაც არის ეს შეხედულები თქვენ შემოქმედებაში. იქ რაღაც ოჯახის საქმეებია გასაკეთებელი, რაღაც უკვე ჩეულებრივ ცხოვრებას უბრუნდები, აი აქ რო ვიწყებ სხვანაირი ხდები აბსოლუტურად, იმიტომ გამოდის ასეთი კაი, ძალიან ჭრელი ნამუშევრებია და ერთმანეთს არც ერთი ფერი არ უშლის. წვიმის თოჯინა და ეს გიტარა ყოველთვის თქვენ სახლში არიან. აუცილებლად და მაქვს ამორჩეული. კიდევ რამდენიმე ალბათ. აი სხვათაშორის ოქროს თევზზე იყო საუბარი ამას წინ, ვაჭრობა მიდიოდა და არ ვერ გავიმეტე, უბრალოდ ძალიან ჭირდება ოქროს თევზი რომ მქონდეს სახლში.
რაღაც ძალიან კარგი, ტექნიკურად გამართულია ძალიან ეს ნამუშევარი და მომწონს. თვითონ თემაც კარგია. მართლაც. საერთოდ ყველა კარგი თემა გაქვს შერჩეული. კი, კი. სხვათაშორის ქართული ფილმებიდან ჩემი საყვარელი პერსონაჟები მაქვს დახატული. მარგალიტა, ფუფალა, ამეთვისტო, დარეჯანი. აი ასეთი ნამუშევრებიც მაქვს, ზღაპრის პერსონაჟებიც მყავს დახატული, წითელქუდა. ჩემს ყველაზე გამორჩეულია ხოლმე ფილმებიდან და ზღაპრებიდან რაღაც ბავშვობაში მაბრუნებს ხოლმე. ბავშვობაში ვარ და არ ვიცი. და ყველა ჩვენი ბავშვობიდან მომდივართ, როგორც ერთ. არ მინდა გამოსვლა ბავშვობიდან. ასე გამოდის. ძალიან კარგი. არ გამოხვიდეს მაშინ, თუ ძალიან კარგი ნამუშევრები გაქვს და ასე გააგრძელეთ. ქავტონ მეგი, ვინც ჩვენ თუ ვერ მოвахერხეთ იმდენი ყველაფერი გეთქვა თქვენ შემოქმედებაზე, მე მაყურებელს ვეტყვი, რომ შეუძლიათ შევიდნენ სოციალურ ქსელში, აკრიფოთ მეგი არტი და უფრო დეტალურად ნახავთ ნამუშევრებსაც და ბევრ საინტერესო ინფორმაციას, რაც გაგიჩნდებათ, რომ კითხოთ ქავტონ მეგის, თავადაც გიპასუხოთ. მე დაგემშვიდობებით, წარმატებას გისურვებ და იმედი მაქვს, რომ პერსონალური გამოფენა, რაც თქვენ გადაწყვეტთ უკვე და მიხვალთ იმ დასკვნად, რომ უნდა გააკეთოთ. ისე მოხდა ჩვენ და მოაწყდეთ. კი ბატონო, ახლა ჩვენთანაც მოდით და ჩვენ სტუდიაზეც დავანაშოთ. გემშვიდობით, კეთილი სრულებით მხატვარი მეგი გვენეტაძე, ჩვენი სტუმარი, ქავტონ მეგის ერთად, მეც დაგემშვიდობებით დღეისათვის სულ ეს იყო.